თუ აქვთ ადამიანებს კითხვა, არის თუ არა დღეს სამართლიანი გარემო, ან ეს არჩევნები, რომელიც დღეს ტარდება, შეიძლება დავასახელოთ როგორც სამართლიანი არჩევნები, ეს არის ის კითხვა, რომელზე პასუხი უნდა გავცეთ ყველამ ერთად. მაგალითად, შეიძლება თუ არა იყოს სამართლიანი არჩევნები და შეიძლება თუ არა ვენდოთ არჩევნებს, როდესაც მაგალითად ნინოწმინდის საარჩევნო ოლქის თავმჯდომარე სეირან კიურიღიანი არის მამა ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატის სიაში ჩაწერილი სუმბატის. შეიძლება ვენდოთ ამას თუ არა. ან როდესაც ქონდა შემთხვევები პირდაპირ, როცა მერის წარმომადგენლები და დეპუტატები სახში ოჯახებში მიდიოდნენ მოქალაქეებთან და მსხოვდნენ მათ სასარგებლო თხმის მიცემას, ან იმათ არ მისვლას არჩევნებზე, ვისაც ოპოზიციური განწყობა აქვს. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ არის ეს არჩევნების სამართლიანი თუ არა, როდესაც მაგალითად პირადობის მოწმობების ასლებს თხოვდნენ, პირადობის მოწმობებს ართმევდნენ, როდესაც სუსის თანამშრომლები იმ ხალხს, ვისაც შეხვედრაზე მივიდოდ, მერე ურეკავდნენ და ეკითხებოდნენ, რაზე იყო, რაზე ქონდა საუბარი. იცით რა, ეს ხალხი ამას ყველაფერს უარყოფს, ხანდია, მაგრამ სიმართლე ისეთი კატეგორიაა, რომელიც არსებობს იმის მიუხედავად, მას დაინახავ თუ არ დაინახავ. ის ასე თავისთვის დამოუკიდებლად არსებობს. სამცხე ჯავახეთის რეგიონში საჯარო მოხელეებისთვის, დეპუტატებ, თვითმართველობის წარმომადგენლებისთვის, დეპუტატებისთვის, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებისთვის, იმ ადამიანებს, რომელსაც ჩვენ ყველანი ხელფას ვუხდით, რომელთა მოვალეობა არის ხალხის და სამშობლოს, სახელმწიფოს მსახურება. მათ მინდა მოუწოდო კიდევ ერთხელ, ჩვენ მოგწოს ერთმანეთი, არ მოგწოს, გვაქვს საერთო სამშობლო, საერთო მომავალი. ამიტომ ჩემი ინტერესია, რომ თქვენ იყოთ კანონმორჩილები. ჩემი ინტერესია, როგორც ერთი მოქალაქის, რომ თქვენ ემსახუროთ სახელმწიფოს, ხალხს და არა ერთ რომელიღაცა პარტიას. მოგიწოდებთ ამ დღეების განმავლობაში მაინც მოვახერხოთ, რომ ვიყოთ ჩვენი სამშობლოს მხარეს. თქვენ მოგიწოდებთ ამას პირველ რიგში. Ну დაიმძიმებთ თქვენს მდგომარეობას. იფიქრეთ მომავალზე. დარწმუნებული ვარ, თქვენც გინდათ და გჭირდებათ ჩვენი სამშობლოსთვის უკეთესი მომავალი, ევროპული მომავალი, სამართლიანი და სამართლებრივი სახელმწიფო. ხოლო გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი დღე, არჩევნების დღე. Да, მოგიწოდებთ ყველას, რომ არჩევნებზე წავიდეთ როგორც ზეიმზე. იმიტომ რომ ნამდვილად გვაქვს საზეიმო, როცა ჩვენ მოქალაქეებს გვეძლევა შესაძლებლობა და ასეთი შესაძლებლობა ხშირად არ გვეძლევა, რაღაც მცირედი გავაკეთოთ ჩვენი სამშობლოსთვის. წადით არჩევნებზე და გააკეთეთ არჩევანი ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, ნამდვილი კეთილდღეობისთვის, ნამდვილი მშვიდობისთვის, რომ აი ნამდვილი ღირსებით ჩვენ ჩვენს სამშობლოში, საქართველოში, ევროპული სახელმწიფო მოვიყვანოთ. მოგიწოდებთ გააფერადოთ 25 გახარია საქართველოსთვის.